მოგესალმებით და მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. ხო, საოკუპაციო ხაზი ზოგადად ძალიან სენსიტიური საკითხი არის და ძალიან ვრცელი თემა არის. და ზოგადად პოლიტიკოსები თუ დაუშვათ ჩემნაირი ადამიანები ფრთხილად უნდა ეკიდებოდნენ ამ საკითხთან დაკავშირებით ნებისმიერი თემის გაშლას. თუმცა, რადგანაც თვითონ სახელმწიფომ და მით უფრო კომისია შეეხო ამას ესე მტკივნეულად, ჯობია რომ საზოგადოებამ იცოდეს რეალური სურათი, საზოგადოებამ იცოდეს რეალურად რა ხდება, სად დგას სახელმწიფო, რას უნდა ასრულებდეს, მანამდე რას აკეთებდა, დღეს რას აკეთებენ, რა საფრთხეები შეიძლება არსებობდეს და ასე შემდეგ. პირველი მაინც მგონია რომ რაღაც პატარა კომენტარი გავაკეთო ჩორჩანაზე, ვინაიდან დიახ, ჩორჩანას თემაზე იყო სხვათა შორის სრულიად მოულოდნელად, იმიტომ რომ არ იყო მოლოდინი, რომ ამ კონკრეტულ თემაზე იქნებოდა ყოფილ მინისტრთან, მაშინ ის შინაგან საქმეთა მინისტრი იყო, ამ თემაზე კითხვები დასმული, როგორც პრობლემურ გადაწყვეტილებაზე მისი მხრიდან. გულწრფელად გითხრათ, არასდროს ვერ წარმოვიდგენდი თუ ამ ჩორჩანის საკითხს ესე ღიად შეეხებოდნენ ამ კონტექსტში. ახლა ბატონმა გახარიამ ჩორჩანაზე ზოგადად პოლიტიკური ასპექტით ისაუბრა, მე ამას ვერ გავაკეთებ, მე შემიძლია ტაქტიკურ დონეზე რა ხდებოდა ის გითხრათ, ვინაიდან იმ პერიოდში მე ვიყავი შიდა ქართლში სამმართველოს უფროს მოადგილე, როდესაც 21 აგვისტოს ჩორჩანაში საგუშაგო გავხსენით და 26 აგვისტოდან სანამ გადმოვიდოდი თბილისში ვიყავი სამმართველოს უფროსი, ჩემი ხელმძღვანელობის პერიოდში გაკეთა თითქმის ყველა საგუშაგო, რომელიც დღეს არის მოქმედი. შესაბამისად ძალიან კარგად ვიცი იქ ვითარება სიტუაცია და ეს 2019 წელს არ დაწყებულა. ეს დაიწყო 2018 წელს, როდესაც დე-ფაქტო სამხრეთ ოსეთის მთავრობამ პრეტენზია განაცხადა, ანუ წნელისის მიმდებარე ტერიტორიაზე, ეს არის ხაშურის მუნიციპალიტეტის სოფელი ჩორჩანა, რომელსაც ესაზღვრება აგრეთვე სოფელი წაუღლი, ეს არის მთის ფერდობით ტყიანი მასივი არის, ძალიან პატარა დასახლებული ადგილმდებარეობა არის და ამ მასივზე ჰქონდათ პრეტენზია ოსებს. რა ხდება, ანუ რა არის ესეთი ჩორჩანაში? ჩორჩანაში იყო იუგოსტალკის ესეთი ძველი კომუნისტების პერიოდში ქარხანა, ანუ ღია კარიერებით და სადაც ეს ბოლო კარიერი არსებობს, იმ ბოლო კარიერიდან გომი საჩხერის დამაკავშირებელ მაგისტრალამდე არის პირდაპირ მანძილი 850 მეტრი. ანუ იქამდე რომ ამოსულიყვნენ, ანუ რაც გახარიამ თქვა, ზუსტად ესე იყო, ანუ თლიანი ტყე იყო, დაახლოებით აქ არის საუბარი 8 კვადრატულ კილომეტრზე, რომელიც იყო მონიშნული და აპირებდნენ ეტაპობრივად, ერთიანად, რაღაცა ნაწილ-ნაწილ ეს არ ვიცით, მაგრამ მონიშნული იყო. ხელისუფლების პრეტენზია იყო ამ კომისიის ოცნების ამ შემთხვევაში, რომ ამ ეს თქვა საგუშაგოს ჩადგმით უფრო შემოწია ეს ეგრეთ წოდებული ხაზი გახარიას ამ გადაწყვეტილებით და ესკალაციის საფრთხე შექმნა, ასეთი იყო მათი მთავარი არგუმენტი. დიახ, გეტყვით, რეალობას გეტყვით. 2018 წელს, ანუ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურიდან შემოვიდა ინფორმაცია, რომ არსებობდა მსგავსი საფრთხეები, დაგვევალა, გაკეთდა რამოდენიმე დაზვერვითი ღონისძიება, ასე ვთქვათ, სადაც ვიყავით წასულები, მოვახდინეთ ფოტოების გადაღება, კოორდინატების აღება, ამეების მერე რუკაზე დატანა, გადაგზავნა, ანუ ესე არ მომხდარა, რომ აგვირეკა დაუშვათ გახარიამ და მოგვცა ბრძანება, დაიწყეთ საგუშაგოს მშენებლობა. თითქმის 1 წელიწადი მიმდინარეობდა მოსამზადებელი სამუშაოები და ამ სამუშაოებში ჩართული იყო მათ შორის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურიც. ეს ესეთი მარტივი არ არის, ახლა დღეს ფაქტურად იტყუებიან ესენი და თავიანთ საზოგადოებას შეცდომაში შეყავთ. ანუ როგორ წარმოგიდგენიათ სახელმწიფო დონეზე მსგავსი ოპერაციის ჩატარება, როცა თუ ეს არ იქნება შეთანხმებული, ხო? ანუ 1 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა დამუშავება ამ საკითხის და 2 კვირით ადრე სანამ გავხსნედით საგუშაგოს, მურატ ჯიოვმა განაცხადა, ანუ აქ ხო შემოდიოდა ინფორმაციები, ხო, ანუ რა მოქმედებებისთვის ემზადებოდა ცხინვალის სეპარატისტული მთავრობა და მიიღო გადაწყვეტილება მაშინ შინაგან საქმეთა სამინისტრომ და დაგვევალა აგვეკეთებინა საგუშაგო.
ჩვენ შევედით სიღრმეში, ფაქტიურად 1984 წლის რუკით დადგენილი, ასე ვთქვათ, გამყოფ საოკუპაციო ხაზამდე ჩავედით. იქ გავხსენეთ საგუშაგოდ და ამის მერე ესკალაცია არ ყოფილა. იქ იყო შემოსული თვითონ მაშინდელი პრეზიდენტი, თვით აღიარებული სამხრეთ ოსეთის და ბუნებრივია შემოიყვანა ჯავშან ტექნიკა. ჩვენ ვიყავით სუბუქის შეიარაღებით, იქიდან შემოვიდნენ ჯავშან ტექნიკა და არსებობდა კი ესკალაციის საფრთხე არსებობდა და შესაძლოა მათი მხრიდან ყოფილიყო რაღაცა პროვოცირება. ჩვენ ამაზე გვქონდა ძალიან კაფიოთ კონკრეტული მითითება თუ რა უნდა გაგვეკეთებინა, როგორ უნდა ყოფილიყავით, რა რეაგირება, იმიტომ რომ ჩვენ სახელმწიფოზე ვსაუბრობთ. ანუ რა უსწრებდა ჩორჩანამდე, გარდა იმისა, რომ მარკირებული იყო მთლიანი ტყის მასივი, ჩორჩანამდე უსწრებდა ის, რომ ჩვენს მოქალაქეებს აკავებდნენ. ანუ მაგ ტერიტორიაზე ზუსტად რაზეც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ, ტყე-კაფი ჰქონდა გამოყოფილი სახელმწიფოს და ხაშურის მუნიციპალიტეტის მოსახლეობა სარგებლობდა შეშით ტყე, ანუ ხეები მაქედან მაგის ზონიდან. ანუ რაღაცნაირად რეზიუმე რომ გავუკეთოთ, ეს იყო სწორი გადაწყვეტილება, რომელმაც დაიცვა იქ მცხოვრები ადამიანებიც და პრობლემა არ შექმნა, არათუ გაამრავლა, რაზეც ოცნება საყვედურობდა გახარიას ამ კონკრეტულ სხდომას. კი ბატონო, აი რაც 2008 წლის შემდეგ ზოგადად რაც საგუშაგოები და საოკუპაციო ხაზი გაჩნდა ცხინვალის ადმინისტრაციული ერთეულის გასწვრივ, სულ ორადორი ესეთი შემთხვევა იყო. ერთი 2012 წელს, როდესაც ზარდიანკარში შევიდნენ ქართული სამართალდამცავები და აიღეს და პოსტი განათავსეს და მეორე იყო ჩორჩანა. აი ესეთი პრეცედენტი, ანუ ამ წლების განმავლობაში არ ყოფილა, რითაც სახელმწიფომ ერთგვარად თავისი პოზიცია გამოავლინა და თქვა, რომ თუ კი იქნება წინსწრებად მსგავსი რაღაცები, ჩვენ ამაზე ვირეაგირებთ. ამის შემდგომ კი ბატონო არსებობდა რისკები, ესკალაციის რისკები, შეიძლება ცეცხლი გაეხსნათ მათ, შეიძლება იქ რაღაცა ყოფილიყო, მაგრამ აქ მერე ჩაერთო მთელი რიგი პროცესები იყო, მოლაპარაკებები იყო, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური იყო, საგარეო საქმეთა სამინისტრო, მთელი ინსტიტუციები მუშაობდნენ. არ ვიცი თქვენ იცით თუ არა, მაგრამ ჟურნალისტები ჩამოვიდნენ, BBC-ს, CNN-ის, ალ-ჯაზირას ჟურნალისტები ჩამოიყვანეს, გააშუქებინეს, მათ აჩვენეს რეალური სურათი რა იყო და არა ისე როგორც ამას. ანუ ყველა კომპონენტი მუშაობდა სურათი რომ სრული ყოფილიყო პარტნიორებისთვის შიგნით. შემდგომ რაც მოყვა, ამას დადებითი რაც მოყვა, ჩვენ მერე გზა გავიყვანეთ დაახლოებით 15 კილომეტრიანი მონაკვეთის გზა გავაკეთეთ. მოსახლეობა, რომელიც იქ ცხოვრობდა, დღეს არ ვიცი ვის წერენ ის ადამიანები, ვინ არიან, მაგრამ ის მოსახლეობისთვის გახდა განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის საგუშაგო ერთგვარი ფარი, რომელიც სიღრმეში იდგა. მანამდე სოკოს დაკრეფას უბრძალავდნენ, ანუ რომ მიხვდეთ სიმძიმეს სურათისაც, რაზე არის საუბარი, ვერ შედიოდნენ მოქალაქეები. თუ შედიოდნენ, ახლა ძირითადი დაკავება, ხო, ანუ ის მე ამასაც თუ ინტერესია გეტყვით, რას ნიშნავს ეს მკვდარი ზონები, ანუ ამ მკვდარი ზონებიდან აკავებენ, ხო, მოქალაქეებს და კი ბატონო, ეს არის ზონები, როგორც მე მივხვდი, სადაც რომელზეც თქვენ წერთ, სადაც არ არის საზღვარი, არ არის პოლიციელი, არ დგას არც აქედან, არც იქედან, ხო? ეგრეთ წოდებული ხაზიც არ არსებობს ეს გამყოფი. კი ბატონო და ეს არის სპეციალურად ასე დატოვებული ორივე მხრიდან. ესე წინა პლანზე და დღეს ამ თემით манипуლირება არ ვიცი, ახლა ეგენი ცდილობენ რომ გახარიას დაარტყან როგორც პოლიტიკურ ოპონენტს, მაგრამ ამით სახელმწიფოს ურტყავენ, ამით ქვეყნის ინტერესებს ურტყავენ და პირდაპირ მესიჯს აძლევენ დაუშვათ ცხინვალის თვითმარქვია რეჟიმს, რომ მათ შეუძლიათ ნებისმიერი მოქმედება გააკეთონ და ამაზე სახელმწიფოს საქართველოს მოქმედი ხელისუფლების მხრიდან არანაირი რეაგირება არ ექნება და შეიძლება მადლობაც გადაუხადონ, იმიტომ რომ ბოდიშებს ხო უხდიან, ხო და მადლობაც შეიძლება გადაუხადონ ნებისმიერი ტერიტორიის აღებაზე. ესეთი ჩორჩანას მსგავსი მოწყვლადი ადგილები ძალიან ბევრი არის. ესეთი არის, რადგანაც თქვა გახარია, მე ვიტყვი, ესეთი არის გრემისხევის მიმართულება, ესეთი არის აბანო ყოფის მხარეს მთლიანად პრეტენზია აქვს გუდაურის მიმართულებაზე. მაგ ტერიტორიებზეც გაკეთებული არის სადაზვერვო ოპერაციებში, ანუ ანახი გვაქვს, შედგენილი გვაქვს. სახელმწიფომ უნდა ირეაგიროს, ხდებით, ანუ ჩვენ თითოეული 1 მეტრი მიწა დასაკარგი არ გვაქვს. აქ არ არის საუბარი იმ მავთუხლართებზე, რომელსაც 1984 წლის რუკებით მიყვებიან. ესეთი არსებობს 3 რუკა, ეს არის 1921-22 წლების რუკა,
1933-35 წლების რუკა, 1984 წლის რუკა. და რა ხდება, ანუ IPRM-ის შეხვედრაზე, რომელიც დებენ თუ არ ვწდები ამ რუკებს ერთმანეთზე და უკიდურეს წერტილებს პოულობენ სამ. არა, ქალბატონო დიანა, ესე არ ხდება. იცი როგორ აკეთებენ, ანუ ამ რუკებით სხვადასხვა გეოგრაფიულ არეალზე, სხვადასხვა ადგილზე გადის ეგრეთ წოდებული საზღვარი. და სადაც მათ აწყობთ, რომელიც ზუსტად ეს ვიგულისხმე, აი ამ სამივეთი რაღაც უკიდურეს წერტილებს პოულობენ თავის. ზუსტად ამას აკეთებენ და ამით მანიპულირებენ და ეს ჩორჩანის საკითხი საერთოდ არ ვიცი, თანქრით გაკეთებული რუკა იყო მოტანილი, წარმოდგენილი შემდგომ IPRM-ის შეხვედრაზე და არა მარტო ჩორჩანა, ესე იგი, მოქცეული იყო მთლიანი ბორჯომის მუნიციპალიტეტი იმ რუკის შესაბამისად, ანუ ასულები იყვნენ თითქმის ბაკურიანამდე აცხადებდნენ პრეტენზიას. ნუ ხო სისულელი არის ეს არარეალურია, მაგრამ ანუ თუ შენ როგორც სახელმწიფო ამაზე არ მოახდენს სწორ და დროულ რეაგირებას, ისინი აბსოლუტურად ყველაფერზე წამსვლელები და გამკეთებლები არიან და კი ბატონო, ირაკლი, ვიცი რომ ამ თემაზე თქვენ გაქვთ ნასაუბრები, მაგრამ რახან თავად შეეხეთ ამ სტატუსში საგამოძიებო კომისიის თემას, იქ იყო ასევე თავარი თემა, იყო 20 ივნისი, რაზეც გახარია ყვებოდა, რომ გასცა წყლის, ჭავლის და გაზის გამოყენების ნებართვა არ გაუწია ტყვიების გამოყენების ნებართვა და ამაზე შემდეგ იყო ჩაკითხვა, რომ ეს იქ ადგილზე პოლიციელებმა უსაფრთხოების, ეს ვთქვათ, ზომებიდან გამომდინარე ადგილზე მიიღეს ეს გადაწყვეტილება. უსმინეთ თუ არა ამ ნაწილს და 20 ივნისთან დაკავშირებით რამე დამატებით ხომ არ შეგიძლიათ რომ თქვათ? კი, ბოლომდე, ნუ თითქმის ფლიანი ინტერვიუს ვერა, მაგრამ ძირითად რაღაცებს უსმინე. ხო, ნუ მე რაც გახარიან თქვა იმას, მე ამაზე ნასაუბრები მაქვს და მე შემიძლია კიდევ ერთხელ ვთქვა, იქ ადგილზე ტაქტიკურ დონეზე რა ხდება. ანუ შინაგან საქმეთა სამინისტროს განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლები, რომლებიც იქ იყვნენ წარმოდგენილები, არც ერთი თანამშრომლები, არც მაშინ და არც დღეს დამერწმუნეთ ბრძანების გარეშე არ მოქმედებენ. ანუ ეს ამათან ესე არის, ასე ვთქვათ, გამჯდარი, რომ შესაბამისი მითითების და ბრძანების გარეშე მით უფრო როცა საკითხი ეხება არალეტალური შეიარაღების გამოყენებას. ანუ ტყვიას იქ არავინ არ გამოიყენებდა რეზინის ტყვიას, სპეციალური მითითება და ბრძანება რომ არ ყოფილიყო. ალბათო დიანა, რეზინის ტყვიას ნუ ვადრამატიზირებთ, ანუ რეზინის ტყვია ეს არის ჩვეულებრივი კაუჩუკის, ასე ვთქვათ, რეზინის ბურთულები, რომელსაც აქვს შემაკავებელი ეფექტი და ეს არ არის არ ვადრამატიზირებ, უბრალოდ დრამატული შედეგი მოხდა და ტრაგიკულიც იქ ეს დრამატული შედეგი იმ რეზინის ტყვებს არ გამოუყენებია და მე ამაზე ერთხელ თქვი, რა იყო პრობლემა და რა გამოიწვია ის ადამიანების დაზიანება, რამ გამოიწვია, რომელმა ტყვიებმა გამოიწვია ასეთი ზიანი ჩვენს მოქალაქეებს. თქვენ საუბრობდით, რომ ეს იყო დიდი ხნის გამოუყენებელი და არადრეკადი, ეს თქვათ გაუხეშებული, რამაც ამ ტიპის შედეგამდე მიიყვანა. კი ბატონო, ანუ თუ ეს ტყვია გამოიყენეს 6 წელიწადი იმაზე მეტი დრო არის, თუ კი რეალურად სურვილი აქვს სახელმწიფოს, რომ გამოიძიოს, მათ შორის თუნდაც ეს კომპონენტი, რატო იყო ეს რეზინის ტყვიები, რატო იყო დარღვეული შენახვის პირობები, ვინ იყო ამაზე პასუხისმგებელი, სად იყო აქ ლოჯისტიკის დეპარტამენტი, სად იყო აქ თითოეული ხელმძღვანელი პირი, რომელსაც ეს ევალებოდა, არსებობს თუ არა საკანონმდებლო სივრცე, რომელსაც ეს უნდა დაერეგულირებინა, მოეწესრიგებინა. ანუ პრობლემა ჩემთვის იცით რა არის და ტრაგედია რომ დაშავებული მოქალაქეები იმ პერიოდში გამოიყვანა სახელმწიფომ გამნაშავედ დაშავებული მოქალაქეები და დღეს ამ დაშავებული მოქალაქეები ცდილობს მანიპულირება მოახდინოს საზოგადოებაზე. ეს არის ამაზე დიდი სიბინძურე და ამაზე დიდი არ ვიცი, ამას რა შეიძლება უწოდოთ, ამას სახელიც არ აქვს. აქ არ არის საუბარი გახარიას რა ზიანს მიაყენებენ, ანუ აქ არის საკითხი და გამოკვეთა ესენი რასი არიან წამსვლელები. რატო არ იძიებენ, რატო არ გამოიძიეს? რა იყო? მინდა ირაკლი ეს შეკითხვა მაინც დავაზუსტო. თუ ბრძანება რეზინის ტყვიის გამოყენებაზე არ ყოფილა გაცემული, იქ ადგილზე მინისტრის მხრიდან, როგორც თავად ამბობს, ამაზე არ გაუწია არც მას, არც მის მოადგილეებს.
პოლიციელები ამას თავითნებურად არ გამოიყენებდნენ, თქვენ ამბობთ, პროტოკოლით თუ სურვილით და ასევე საინტერესოა, ესე იგი, რაღაც ამ ტიპის ბრძანება სადღაც რომელიღაც, არ ვიცი, რაციაში, ქსელში მათ მიიღეს როგორც ჩანს. ანუ ეს ამბილად და ამოიღონ ჩანაწერები, ეს შეუძლია ძალიან მარტივად გაეკეთებინა ოპერატიულ ტექნიკურ დეპარტამენტს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურისას. და მაიმ პერიოდში მათი დღევანდელი ძლევამოსილი მინისტრი გომელაური ხელმძღვანელობდა სულს და ამოიღონ ის ჩანაწერები, რადიოსადგურის ჩანაწერებით შესაძლებელია დადგინდეს რომელი რადიოსადგურიდან, რომელ საათზე, რომელ წუთზე და ვის დაეგზავნა, ანუ ვინ მიიღო ეს კონკრეტული ბრძანება. ყველა ჩანაწერები არქივდება. როცა უნდათ ამ ჩანაწერებს აქრობენ და სხვა მინისტრის მიღმა ვის შეეძლო ეს ბრძანება გაეცა? ნებისმიერ პირს, ვისაც შეიძლებოდა ქონოდა მსგავსი ტიპის რადიოსადგური მსგავსი სიხშირით. ნებისმიერს იქ ვერ დააიდენტიფიცირებ. იცით რა ხდება, ანუ აქციის მიმდინარეობის პერიოდში საყურისში უსმენ ამ რადიოსადგურის ბრძანებებს, ყურებზე გავს გაკეთებული შესაბამისი მოწყობილობით და იქ ვერ შეიძლება საერთოდ ვერ დააიდენტიფიცირო ბრძანების გამცემი პირის ხმა. ნუ ეხლა თუ მაგალითად ისეთი არა აქვს რაღაცა გამორჩეული ტონალობა და ასე შემდეგ. რა პრობლემა არის? რატო არ იღებენ? რაციაში ბრძანების გამცემთა ჩამონათვალი ხომ არსებობს, ვის აქვს ამის უფლება? რაციაში გამცემთა ჩამონათვალი არსებობს, მაგრამ მსგავსი ტიპის რადიოსადგურები, რომელსაც შინაგან საქმეთა სამინისტრო იყენებს, აქვს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურსაც, ჰქონდათ სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურსაც, ჰქონდათ ყველა იმ დეპარტამენტის წარმომადგენელს, რომელიც იქ მონაწილეობდა, დაწყებული რეგიონალური კრიმინალური პოლიციიდან, დამთავრებული თბილისის მასშტაბში. კი ბატონო, ირაკლი, აღარ გვაქვს მეტი დრო, მეუბნებიან პროდიუსერები, უნდა დაგემშვიდობო, ძალიან დიდი მადლობა.